უკრაინას ცდილობს რეფორმის პროცესის განმავლობაში დასავლეთში მდობა მოიპოვოს. აქედან გამომდინარე, მე პრობლემა არ მექნებოდა ეს ადამიანები მრჩევლებად რომ მიეწვიათ. ნაციონალური მოძრაობის წევრების უკრაინის ოფიციალურ ამპლუაში გამოჩენამ შეიძლება არა მხოლოდ უკრაინისთვის, არამედ გარესამყაროსთვისაც პრობლემები შექმნას. ჩემი აზრით, კიევს არ სჭირდება საქართველოს შიდა პოლიტიკის უკრაინაში შეტანა. მათ საკუთარი საქმე თვითონ უნდა გააკეთონ. გარედან მიღებულ დახმარებას მხოლოდ მრჩევლების ფორმა უნდა ჰქონდეს.